საინტერესებდათ დემილთაშეს სახებ კანონში განხორციელებული ცვლილებების კანონის პროექტში განხორციელებული ცვლილებების დღევანდელი მდგომარეობა, ასევე სამინისტროს მიერ დაგეგმილი დემილთა ხელახალი რეგისტრაციის საკითხი, დაინტერესდნენ მიმდინარე პროცესით დემილთა განსახლების თემით. Ყველა ამ საკითხზე ჩემს მიერ გაცემული იქნა შესაბამისი პასუხები. Შეხვედრა მიმდინარეობდა კითხვა პასუხის რეჟიმში. გაგვაცნო დღეს ისიახლეები, რაც დაგეგმილი აქვს სამინისტროს დემილთა მიმართ განსახორციელებელი სიახლეები. პრინციპში კარგი იქნება, რომ მომავალშიც გაგრძელდეს მსგავსი შეხვედრები, იმიტომ რომ ჩვენ ვიგებთ ინფორმაციას პირველი პირისგან, რა იგეგმება ამ მიმართულებით და ეს ძალიან სასარგებლოა ჩვენთვის. ეს შეხვედრები უზრუნველყოფს იმას, რომ რეგისტრაცია და სამინისტროში მიმდინარე ყველა პროცესი იყოს გამჭვირვალე, ტრანსპარენტული და ჩართულიყვნენ მაშინ სხვადასხვა მხარეები, უმთავრესად კი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები.